გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენთან სტუმრად არის ფოტოგრაფი გიორგი შერმაზანაშვილი, იგივე შერმაზანა. და დღეს ჩვენ ერთად ვისაუბრებთ Samsung Galaxy S23 Ultra-ს კამერაზე და მის შესაძლებლობებზე. გიორგი, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან მოხვედი სტუმრად და კიდევ უფრო კონკრეტულად რომ უთხრა ჩვენს მაყურებელს, რაზე ვისაუბრებთ დღეს. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. ესე იგი დღეს ჩვენ გვაქვს Ultra, Ultra სერიის S23, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი თავისი კამერებით, თავისი ეკრანით, თავისი S-Pen-ით და ასე შემდეგ. კი ბატონო, ნუ მე როგორც ვიცი, შენ Samsung-ის მომხმარებელი ხარ უკვე დიდი ხანია და მოდი დღეს ვისაუბროთ პირველ კითხვას, რასაც დაგისმომ, ეს იქნება განახლებები, აი რითი უტოლდება როგორც ეგონაოს პროფესიონალურ კამერას და იქნება რამოდენიმე სიტყვით ვითხრა ამ კაფეს. ხო, ნუ დღეს მაგალითად ესეთი ტრენდიც არის ალბათ, რომ დიდი კამერების თანტარება საკმაოდ ესე დისკომფორტი არის. და გამომდინარე, ეს smartphone-ებში საკმაოდ ძლიერი კამერები არის ჩაშენებული და შეიძლება ითქვას, დიდ კონკურენციას უწევს რეალურად პატარა smartphone-ები უკვე დიდ პროფესიონალურ კამერებს. ერთი რომ მაგალითად არ გიწევს ობიექტივის შეცვლა, ანუ რეალურად ლინზები არის ჩაშენებული და ერთი ასე ვთქვათ, თითის დაკაპნები შეიძლება გადაერთო კომპაქტურია ძალიან მოსახერხებელი ლინზიდან მეორე ლინზაზე. და მეორეს უხრი თვითონ სენსორებიც და უკან სენსორის უკან რაღაცის ალგორითმები, რომელიც არის პროგრამული უზრუნველყოფა, ისიც საკმაოდ ძლიერი აქვს. ანუ რომელიც საკმაოდ კარგად ეფექტურად ამუშავებს უკვე გადაღებულ ფოტოებს. კამერების ნაწილში 4 ობიექტივი, 4 კამერა არის შეშენებული, მოდი ესე ვთქვათ, ერთი არის ძალიან ფართო კუთხოვანი ეს ultra wide, რასაც ქვია super ultra wide. შემდეგ აქვს სტანდარტული wide, რომელიც ფართოკუთხიანი არის ესეც და ძირითადად ალბათ ამ კამერას გამოვიყენებთ გადასაღებად. შემდეგ აქვს telephoto, რომელიც გვაძლევს საშუალებას ოდნავ დავაზუმოთ და ბოლოს აქვს ესე super telephoto, ის რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს, რომ 100-ჯერ, ვიტყვი 100-ჯერ დავაზუმოთ. საკმაოდ ძლიერი არის. ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, რომ ხო ტელეფონში ჩაშენებული ტელეფოტო ლინზით როგორ უნდა დააზუმო, ხო? მაგრამ სინამდვილეში რეალობაში ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ანუ რეალურად კარგად მუშაობს. გულისხმობ იმას, რომ საკმაოდ მკვეთრი გამოსახულება გამოდის, საკმაოდ კარგი ფოტოები გამოდის, მათ შორის super telephoto ობიექტივითაც. ხო. Ну, 100x ზუმი ძალიან კარგი არის. გამართლა გამოარჩევს ამ ტელეფონს სხვა ტელეფონებისგან ის, რომ უკვე გააჩნია ესეთი ძლიერი telephoto ობიექტივი. Ну, ერთი არის, რომ კამერას კონდეს ეს და მეორე ამის გადაღების შესაძლებლობა როგორი არის, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ აქ უკვე ჩაშენებული არის მათ შორის სტაბილიზაციაც, ხო? უკვე ხელითაც კი ძალიან მარტივად შესაძლებელი არის 100x ზუმით გადაიღო. და ნუ ეს ნუ განსაკუთრებით კარგად ჩანს, როდესაც მაგალითად მთვარეს იღებ ხოლმე, ხო, იგივე სავსე მთვარე შეიძლება გადაიღო. ასევე, როდესაც შორი ობიექტივი შეიძლება იყოს ეს შიტები, შეიძლება რაღაცა სხვა ობიექტივი იყოს, აქაც საკმაოდ კარგად ჩანს, რამდენად ძლიერი არის ტელეფოტო ობიექტივი ამ კამერის. იმიტომ რომ ზოგადად ძალიან რთულია რა, ნუ ხელით იჭირო რაღაც 100x ზუმიდან, ეს ძალიან კარგი. კი, თვითონ smartphone-ი ამას ხვდება რეალურად, ანუ როდესაც აცენტრებ და როდესაც კიდე უფრო აზუმებს, smartphone-ი ხვდება ამას და სენსორის იმ ნაწილზე ინარჩუნებს სტაბილიზაციას, რომელზეც არის უკვე ობიექტი. 200MP, 50MP და 12MP. აი, რა სხვაობა კამერებს შორის, მეგაპიქსელებს შორის და რა სურათს გვაძლევს თითოეული კამერა. ხო, ნუ როგორც წესი, ახლა დღეს მაგალითად მწარმოებლებში ეს შეჯიბრი არის ერთგვაროვანი, რომელიც უფრო მეგაპიქსელს მიაწვდის, ხო, მომხმარებელს. Ну, Samsung-მა ალბათ პირველად ჩააშენა უკვე ეს არის 200 მეგაპიქსელიანი, ასე ვთქვათ, კამერა, რომელიც გაძლევს, ну, შეიძლება ითქვას, იმ სენსორიდან, არსებული სენსორიდან შეუძლია გამოიყვანოს 200 მეგაპიქსელის გარჩევადობის ფოტო. ხო, ну 12 მეგაპიქსელი არის სტანდარტული, რომელიც ალბათ ყოველთვის თუ არა უმეტეს შემთხვევაში გადავიზრდებით 12 მეგაპიქსელით, შემდეგ აქვს 50 მეგაპიქსელი, რომელიც უკვე ჩაშენებული პროგრამული უზრუნველყოფა ახდენს შარპენინგს, აი რასაც ქვია, უფრო მკვეთრს ხდის ფოტოს და ანუ ამ ალგორითმების მეშვეობით გამოყავს 50 მეგაპიქსელი და შემდეგ კიდე 200 მეგაპიქსელი. ანუ ერთი შეხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ციფრულად ხდება და ამას რეალურ გარემოში შეიძლება მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ გადაღებისთვის დავწმუნდებით, რომ
მართლა მუშაობს ეს, ანუ გულისხმობ იმას, რომ იგივე 200 მეგაპიქსელის სურათის 100% კროპი შემთხვევაში, ხო, სიმკვეთრეში სხვაობა საკმაოდ დიდი არის. გიორგი, იცი რა მაინტერესებს? სენსორის ზომისა და დიაფრაგმის მნიშვნელობა კამერაში და ამ ხრივ რითი გამოირჩევა S23 Ultra, იქნებ გითხრა. ხო, ეს ორი კომპონენტი არის ალბათ ყველაზე მეტად რაც არის დამოკიდებული, როდესაც მაგალითად ან თუნდაც სიგნალში იღებ და ასევე სხვა ეფექტების მისაღებად, რა. აი მაგალითად აღვ დიაფრაგმა, ხო, დიაფრაგმაც უფრო გახსნილი არის, 11 შუქი შემოდის სენსორში და ამ ღამე გადაგება უფრო კარგად არის შესაძლებელი. სენსორთან დაკავშირებით, სენსორი რაც უფრო დიდი არის საერთო ჯამში, მე უკვე სურათების უკეთესი გამოდის ამ ხარის ხობრივად და შემდეგ ამასაც ასევე მნიშვნელობა აქვს ღამე გადაღების დროს, როდესაც არ აქვს კარგი განათება, ხო? სელფის კამერაზე რა შეიძლება რომ გითხრა? ხო, ნუ სელფის კამერა ალბათ ის არის, რომელსაც ყველაზე იშვიათად ვიყენებ, ხო. მაგრამ ნუ რო ვიღებ ხომ ესეთს, კარგი გამოდის რა. ნუ ჩემი ის რო ჭია მაგით ვაფასებს, ერთი ის რომ მაგალითად თვითონ ფერების და რაღაც აშკარად უკეთესი არის. და ასევე ავტომატურად ხდება ის თუ მაგალითად რამდენიმე ადამიანის სელფში გადადის უფრო პარტოკუთხოვან ასე თქვა გადაღებას. აა უნდა გადავიღოთ აუცილებლად სამახსოვრო სელფი. მოდი გადავიდეთ ვიდეო გადაღებაზე. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ჩემთვის პირადად. და იქნებ გითხრა. ხო, ნუ 23 ultra-ში უკვე ვიდეოც შეცვლილი არის გულისხმობ იმას, ნუ კამერების შეცვლის პარალელურად განაახლეს ვიდეოც. ნუ დღეს ხარ 8K არ არის, ასე ვთქვათ, ძალიან ინოვაციური, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ეს 8K არის დახვეწილი. ერთი რომ მაგალითად სტაბილიზაციის ნაწილი და მეორე კიდე ის რომ მაგალითად გარჩევადობა შეიძლება ითქვას კიდე უფრო უკეთესი სკენარის წასული. ეს რა თქმა უნდა, ნუ იმის ხარჯზეც ხდება, როდესაც არის სენსორი შეცვლილი, როდესაც დიაფრაგმის, ასე ვთქვათ, დიაფრაგმის მნიშვნელობა სხვა არის უკვე. ნუ ეს ყველაფერი ერთად აგებული საბოლოო ჯამში გვაძლევს უკეთეს ვიდეოს რა. შევაფასოთ ორიოდე სიტყვით. გიორგი, რა სიტყვი? ნუ როგორც ვისაუბრეთ, საკმაოდ ძალიან კარგი კამერა ფონია, შეიძლება ესეც კი დავარქვათ ამას. აქვს ძალიან ბევრი შესაძლებლობა იმისთვის, რომ პროფესიონალურ ფოტოგრაფმა გამოიყენოს ეს smartphone-ი. ნუ კამერების ნაწილსაც რომ თავი დავანებოთ, თვითონ პროგრამული უზრუნველყოფაც ის, რომელსაც გამოყავს კარგი ფოტო, ესე საკმაოდ კარგად არის დახვეწილი და ძალიან მიხარია, რომ ამის შესაძლებლობა უკვე ტელეფონით გვეძლევა და არ გვიწევს მაგალითად 2-3 კილოგრამი კამერის მოწყობილობის თრევა რა თან. და აი ფიქრობ, რომ ძალიან კარგად დაინახა მომხმარებლების საჭიროებები გულისხმობ Samsung-მა და ის ყველაფერი წარმოაჩინა 23 ultra-ში, რომც მოკლედ ისე მგონი ამომწურავად ვისაუბრეთ დღეს და ჩვენ ამით დროებით დაგემშვიდობებით. მეტი ტექნიკური და დეტალური მახასიათებლებისთვის ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. ჩვენ კი ამით დაგემშვიდობებით. ნახვამდის. დიდი მადლობა, ნახვამდის.